სახეზე არ ნიშნული იყო არა? ნუ შეიძლება ქონდათ რა, ახლა ზუსტად კონკრეტულად ახლა თითები და რამე არ ეტყობოდა, მაგრამ შეწიწლებული ქონდა. შეწიწლებული ქონდა. აი კონკრეტულად ეს შეწიწლება სად შენიშნეთ და რამდენი ხანი იყო დაახლოებით გასული აი ამ ფაქტით? ანუ ირაკლი გებუაძესთან მე კომუნიკაცია, ანუ პირადად შეხვედრა მქონდა ფაქტიდან 15-10 წუთის შემდეგ. იმას აღენიშნებოდა სიკეთე, როგორც მან გამართა და განიცადა რთული გრძნობა და ამ დროს ვერ მოულოდნელი იყო მისთვის და ეს სიწითლე როგორი გამოხატული იყო, ასეთი გამოხატული იყო მის სახეზე, რომ თქვენ გაინახეთ? დიახ, აშკარად ეტყობოდა. აშკარად ეტყობოდა. ეს დრო ინციდენტიდან გასული რა იყო? 15-20 წუთი დაახლოებით, როდესაც ვნახეთ. გაწითლებული ქონდა სახე. რამდენში ნახეთ ეს მომხდარი ფაქტი? დაახლოებით მომხდარი ფაქტიდან 10-15 წუთში. სიწითლე, ამის დადასტურება მინდოდა. თქვენ სიწითლე არ გინახავთ. არ მინახავს ქალბატონო მაია, არ მიმიქცემია ყურადღება მაგისთვის, ვინაიდან ცოტა დაზაბული სიტუაცია იყო გარეთაც, შიგნითაც და არ მიმიქცევია ყურადღება. არ მიმიქცევია ყურადღება. ისე ამ ინციდენტის მერე ხო ნახეთ რამოდენიმეჯერ ბატონი გრებუაძე. კი, გაადასტურა ეს პირდაპირ. კი, არ მიმიქცევია ყურადღება თქო, რომ მაგრამ ეს აღქმადი რომ ყოფილიყო. აღქმადი არის ჩემთვის აღქმადი, როგორც თქვენთვის არის აღქმადი, არის სისხლდენა, რაღაცა ეგეთი დაზიანება არ მინახავს. ხო და ეხლა სიწითლე ქონდა, არ ქონდა, არ მიმიქცევია ყურადღება, არც, რა ვიცი, არც გამიმახვილებია და არც შემიხედავს მაგაზე, არ დავყრუები.